ძალიან კარგია, უფრო ნელ-ნელა მასშტაბური ხდება. რაღაც ნიუანსები არის, რომელიც შეიძლება გამოსწორებული იყოს. Убралот ахали დაწებული აქვს ეს ყველაფერი და მე მჯერა რომ გემფესტი ზა მასშტაბურ მსოფლიო დონის ფესტივალად ასე თქვა გადაკეთება. სხვა აშია. თელი საქმე სამაშია. რო ფასები მართლა ფასები კარგია. მართლა კარგია. და ლაინაპზე ლაპარაკია მაგ ბევრად მაგარია. ძალიან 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 სიტუაცია ბარები გოგო ჯემ ფესტ მუ ჯემ მუვი ფესტ